ეს ვარიანტი შევათ. ელზაუდესიარმა საკუთარი ნივთები ჩაალაგა და ბაღებს, რომელსაც 2007 წლიდან ემსახურებოდა ემშვიდობება. უკვე ყოფილ დირექტორს აუდიტის სამსახურის მიერ გამოტანილი დასკვნა განუმარტეს და თანხების არამიზნობრივად გამოყენებაში დასდეს ბრალი. სამსახურიდან გათავისუფლებული სხვა დირექტორების მსგავსად ელზაუდესიანი პოლიტიკურ მოტივებზე საუბრობს. გავეცანი აუდიტის დასკვნას, რასაც რა თქმა უნდა მე არ ვეთანხმები, არამიზნობრივი ხარჯვა არსად არ არის გამოკვეთილი. კულუარულად ვრცელდებოდა და მოდიოდა ჩემამდე ინფორმაციები, რომ მხოლოდ და მხოლოდ მე დევნას განვიცდით და ჩემი ინტერესი, ჩემს მიმართ იყო ის, რომ მე ვარ გიაუდესიანის და 36 ბაღების დირექტორის გარდა 152, 213 და 213 საბავშვო ბაღების ხელმძღვანელებს დაკავებული თანამდებობები გუშინ დღის ბოლოს დაატოვებინეს. ბაღების მართვის სააგენტოს გადაწყვეტილება გათავისუფლებულმა დირექტორებმა და აღსაზრდელების მშობლებმა ნაციონალური მოძრაობის წევრებთან ერთად საკრებულოშიც გააპროტესტეს. ბაღების დირექტორების მტკიცებით ბრალდება თითქოს მათი სამსახურიდან დათხოვნა. პროცედურული საკითხების გამო მოხდა აბსურდულია. ფიქრობ, რომ პოლიტიკური ნიშნით მოხდა ჩემი გათავისუფლება, ვინაიდან იგივე პრინციპით ყველა საბავშვო ბაღის დირექტორი შეიძლება გაუშვა და ძალიან პირობითი ცნება არამიზნობრივი ხარჯვა. ვისთვის რა, როგორ არის არამიზნობრივი და მე ვიშჯები იმისთვის, რომ იანვრის თვეში ერთ მაგალითს გეუბნებით, იანვრის თვეში ბაღი არ დაუკეტე ორი კვირით და ფორს მაჟორულ სიტუაციაში ისერად ვიმოქმედე. სცენარი ესეთია. ჯერ იწყებენ მათთან მოლაპარაკებებს, რომ თავისი ნებით დატოვონ თანამდებობა. როდესაც ისინი არ თანხმდებიან, ამის შემდეგ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, მაგალითად ამ შემთხვევაში ხუთჯერ სამ თვეში შედის მონიტორინგის სამსახური და ეძებს რაიმეს. მესამე ბაღის შემთხვევაში პირდაპირ იმის გამო, რომ იგი თურმე ყოფილა ეს ქალბატონი ნაციონალური მოძრაობის წევრი გამხდარა 2012 წლის შემდგომ და პირდაპირ თავაზობდნენ დაეტოვებინა თანამდებობა. ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს ათია ვაჭრიძე ვისი წევრი არის, ჩემთვის თავარი მნიშვნელობა ჰქონდა იმას, რომ ბაღი ფუნქციონირებდა არაჩვეულებრივად და ერთ-ერთი ინოვატორი ბაღი იყო და ჩვენ ბაღში ძალიან ბევრი ინკლუზიური ბავშვი არის და მე მიხარია, რომ ჩემი შვილი აი ესეთ გარემოში იზრდება. ელზა უდესიანის და ინგა უდესიანი მისი კოლეგების მსგავსად დაკავებული თანამდებობიდან ერთი თვის წინ ყოველგვარი მიზეზისა და განმარტების გარეშე გაათავისუფლეს. უდესიანი ხელისუფლებას მათ ოჯახზე ზეწოლაში ადანაშაულებს და ბაღების სააგენტოს ხელმძღვანელის თემურ თორდინავას მიერ ჩადენილ არაერთ დარღვევაზე საუბრობ. ყოველ ფინანსურ გავლაზე მან ფაქტიურად მქონდა შეძულებული ბაღების მართვის სააგენტოში ჩასვლა იმის გამო, რომ ეს ადამიანები პრივატულ საუბრებში, ჩემთან საუბრებში, მე მეუბნებოდა, რომ მე მყავს მანქანა, მე მაქვს ოჯახი, მე არ მიჭირს მატერიალურად და მე ხვეწებოდა, რომ გადავსულიყავი სხვა პოზიციაზე. ბაღების დირექტორების გათავისუფლება სხვადასხვა ფინანსური ტიპის დარღვევებს უკავშირებს ბაღების და აგენტოს ხელმძღვანელი. თორდინავა ბაღების ხელმძღვანელების პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებას კატეგორიულად უარყოფს. არც ერთი საბავშვო ბაღის დირექტორი 2014 წლის სექტემბრიდან ახალი ადმინისტრაციის პირობებში არ გათავისუფლებულა და არ გათავისუფლდება პოლიტიკური ნიშნით. გათავისუფლება მოხდა აღნიშნული 4 დირექტორის კონკრეტული დასკვნების საფუძველზე. მიმდინარე კვირიდან გათავისუფლებული დირექტორების უფლებებს ადვოკატებთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაციები დაიცავენ.